გავაკეთოთ ან ცივი, ან ცხელი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს მოჩიკოში ჩელენჯი ყაბის აწონვა გამოცნობა. ეს ჩელენჯი მოიფიქრა ნიკამ და ბრმად უნდა მივხვდეთ დაახლოებით 18 გრამი ყავა, რამდენი იქნება ვიზუალურად. თვალით. ესე იგი, ერთი გუნდი ვართ მე და მარიამი და მეორე გუნდი არის ნიკა და ლალიკო. დავამატეთ. 22 და 9. 9. ბავშვიც ჩანს. ნინა, მოდიხარ ნელ-ნელა. 18 და 7. აი, ეს გოგო მაგარია, ნიკა, აი, ეს ახალი გოგო არის, უნდა დავტრენინგო ჩვენ ამაზე. 2 18 რო დავართ. მოგებული ვართ ამ შენი თამაში აქ არ ვიცი რამდენად სწორია. აჰა, კარგი მასა. მიდი, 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 მიდი. კოპირო. всё. მეტი აი, ცოტა ბევრია, ხო? მოიჩა, всё. всё. ესე? თუ ერთი მარცვალიც დავამატოთ. ეხლა შენ? დავადო? Yes. ოჩახ. რა ვიცი და მე თუ ახლოს, შენ 22, შენ 18 ნახევარი და შენ 18 და 6. 6. სამრევლს მოგიგებენ. მასა მე. ხა ჩემი. ეს საკმარისი ხო? მოიჩა? 7 7. მე მგონი ბევრია? ხო. ე მიდი დადა. ძა. Yes. 17 და 11. ხო და შენ მოვიგეთ პირველი ქულა. ბინაცელად. მეორე ჩალენჯი არის ბრმა ტესტი. Tasting. ხო, ბრმა ტესტინგი. თვალდახუჭილი უნდა არჩიო ერთი რანდომლი და უნდა დაასახელო, მაგრამ კონკრეტულად სახელი არ უნდა არ უნდა თქვა, არ უნდა უნდა ავხსნათ რომელია კონკრეტული სახელი არ უნდა დაასახელო. კარგი, მზად ხართ? კარგი, მზად. ხო, და რომელი აგემოვნეს და რომელი დაასახელე. კაი, აიდე. ერთი. აჰა. კაი, მე მარიამს დავუხსნა, ხო? ხო. ვიყვი. რომელია? ვა, ესე იგი, ორცხობილაა. ძალიან გვიყვარს. ესე ორი ორცხობილაა და შუაში თეთრი კრემი აქვს. ანუ რომელი მოჩია? ორეოს მოჩი. კი, ვანილის დანებით. რა მართლა მე? მგონი მე ვხდი. როგორ ავხსნა? რაღაცები თქვი. კარგი, ატამს გავს. ხო? უფრო ვაშლად ატამას და გვიყვარს. მანგო? დიახ. აუ, ხა რა რანაირად დავახსნა, როგორ რა წქენი? დამიტრიალე ახლა და ჯერ შენ ხარ, ხო? ვიცი ის უკვე. აბა. ხრაშუნებს. ნიკა, თეთრია ხო? და ბალტ. ქოქოსი. Easy. ეს ვიდეო და არ თქვა უეჭველი. რად მინდიოდი ლალიკო? ჩემი დავიღო? სხვა არ მიდი ნიკა. ო, საინტერესოა ეხლა ახსნა და ინტერპრეტაციები. ხო. რა სჭამა? აჰა. გაიჭირე მიკროფონი. ჩემ ასე გემრიელია. ნახე? აი, დუბაიზე არის ძალიან პოპულარული. ფისტა. მოვიგეთ ჩვენს. აქ როგორ მივხვდით? მე ბრმას ამის. ეხა გვაქვს მინი მილცის ჩელენჯი, გვაქვს ოთხი გემო, ალუბალი, ჟოლო, მარწყმი და მანგო, სადაც თვალდახუჭული უნდა გამოვისვით მინიმუმ 10 წამში. ეს გემო არა, მაქსიმუმ 10 წამში. აუ, ერთ-ერთი დამიგე. ნე. მაგათ მე ვიღებ თუ თქვენ მიღებთ თუ რა ხდება? არა, გამო. სად არის? კაი, ეხა ჩაიდო. ისა ეს არის ჟოლო. ო, ჟოლო ჩემს ხო? ალუბალი ვჭამე! მანგო იყო. არ იყო მანგო, ჩემი ნახე, ალუბალი აკლია. ჩემი იყო მანგო. გამოიცანი თუ არა? მე რა. ამან დაჭავიდა. ვერ გავიგე. ეხა კარგი. ეს ერთ გემო არა და მაგარი გემრიელია, ძალიან მყავს გემოები თქო და. ხო და აი მე მანგოზე ვთქვი ხა ჟოლო. ერთი. მომენტ. ჟოლო. მანგო. ეხლა გავიგე მანგო რო. ჩემ ვაფშე შენი მოჭა ჯერ რა არის რა ისე ვიყო. მანგო. მოვიგეთ. მანგო. მოვიგეთ, ჩვენი. კაი, ერთი. კიდევ მოგესალმებით. ეხლა გვაქვს ყავების ჩელენჯი, ცივი ყავების. ესე იგი, უნდა გამოვიცნოთ სამი გემო. აქედან კლასიკური შოკოლადის და კარამელის 10 წამში სწრაფად და ესე იგი თანმიმდევრულად. ხო? შენ რა? აი შენ წამში. შენ 1 2 3 დავიწყო. არ დასაქმე, შემდეგი, შემდეგი. აა, უი, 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 უი. მიდი, მიდი. უი, უი, მე არ ვიცოდი ეგრე კარგად წესე. მიდი, შემდეგი არა, შეიძლება არა. ვსო, მოვრჩი. მე მოვრჩი. პირველ შენ გამოიცი. რომელი რომელი? შოკოლადი, კლასიკური და კარამელი. ჩიკადილი წერია, ჰა. პირველი? რა? კი, ჩოკო. მერე? არაფერი არ წერია. კლასიკური. და კარამელი. ეს არის ყველა. კლასიკური შოკოლადი და კარამელი. ხო, მესამე გამიშ. მაინც ვიტყვი. კარამელი, შოკოლადი. რა წერია? ხო, ჯობია რომ ვერ გამოიცანი ხო? ვერ გამოვიცანი. აუ ეს ძალიან უაზროდ მოვსქენი. ყველაფერი. აუ ვერ გადავიტან, იმიტომ რომ წესებს კარგად არ გავეცანი. ეხლა ნახე გაგო. თანაბრად ვარ. მე ვარ ძალიან ჭიჭკა. ამ ჩალენჯი ბოლო ჩალენჯი. თუ შენ მოიგე. თუ შენ მოიგე, შენი თანამშრომლები ყველა უფასოდ იქნებიან ჩემთან თერენინგზე. 1000 ლარიან ტერენინგი. მართლა 1000 ლარი ღირს? ხო. 1000 ლარიანი ტერენინგი ჩემთან იქნება უფასოდ. თუ შენ წააგე, იქ 1000 ლარიანი უნდა გადაიხადოთ ყველა თანამშრომელს. კარგი? აქნა. კამერაზე. სამი თანამშრომელი და 3000. მიდი, ჯარისხება შენ დაიწყე. 1 2 3. არ დაირჩო. კლასიკური კარამელი და თეთრი შოკოლადი. კარამელი. არაფერი არ წერია. შოკოლადი და კლასიკური. კარამელი. კარამელი და შოკოლადი. კი, კარამელი. შოკოლადი. შოკოლადი და კლასიკური. სწორია. გამოიცი. რა შოკოლადი? მაგრამ პირველ ჩვენ დავარცხეთ ზარი. არა რა. ხო. მერე რა? რა მერე რა? ის ზარი ტყუილა კი არ არის. ანუ მაშინ ესე მაინც თანაბრად ვართ? მე მოვიგე წინა. ხო. ლალიკომ ხო წააგო? კი. ანუ თანაბრად. ესეც მე მოგიგე, ესე იგი. არა, რა მერე მოვიგე? თანაბრად ვარ, თანაბრად ვარ. შენ არ გინდა გოგო უფასო დრო ისწავლო. კარგი. კარგი, მაშინ სამივე თანამშრომელი ჩემთან იქნება. ერთი ნახევარს არ გამოვუშვებ. ნახევარი თანხა 500 ლარი. ის ვიღა იყო 0.5. კარგი მეგობრებო. იქნება ტრენინგის ვიდეო ჩემ გვერდზე. გემშვიდობებით. კარგად.